რეჟისორი, რომელიც ესწრება ფესტივალს. ელიზბარ ლომდარიძის საავტორო კონცერტი თბილისში. კომპოზიტორის ნაწარმოებებს თბილისის სახელმწიფო კამერული ორკესტრის საქართველოს სიმფონიეტას შესრულებით მაესტრო რევაზ ტაკიძე დირიჟორობდა. საღამოს მუსიკოსებთან დამოწეულ სტუმრებთან ერთად კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრიც დაესწრო. კონცერტზე კომპოზიტორის სიმფონიური ნაწარმოებები შესრულდა. ელიზბარ ლომდარიძე უამრავი ნაწარმოების ავტორია, მისი ერთ-ერთი სიმფონია კულტურის სამინისტროს მიერ გამოცხადებულ კონკურსში წლის საუკეთესო ნაწარმოებად დასახელდა. კომპოზიტორს დიპლომი და სპეციალური პრემია გადაეცა. ფიქრობ, რომ ძალიან ლამაზი საღამო გამოვიდა. მე ძალიან კმაყოფილი ვარ შემსრულებლებით, ძალიან კმაყოფილი ვარ ორკესტრით, ძალიან კმაყოფილი ვარ შესანიშნავი ჩვენი სახელოვანი შემსრულებლებით. მე ვთვლი ელიზბარს ძალიან საინტერესო შემოქმედად. მე ამჟამად ვლაპარაკობ არა როგორც მისი მეგობარი, არამედ როგორც დირიჟორი და მუსიკოსი. აი, ვთქვათ, იგივე მეორე სიმფონია, რომელიც დღეს ჩვენ დავუყარეთ, მე ვთქვი, რომ უსათუოდ ძალიან საინტერესო ნაწარმოებია და ალბათ ღირსია, რომ ხშირად შესრულდეს. მომბე ამ დროისთვის დასრულებულია.